სოციალური კვლევისა და ამბისთხრობის მეთოდები ციფრულ მედიაში. მედია აკადემიის სამდღიანი ტრენინგი ჟურნალისტებისთვის დასრულდა. მასში 13 ჟურნალისტი მონაწილეობდა, მათ შორის იყვნენ რეგიონული მედიის წარმომადგენლები. ტრენინგი თეორიული ნაწილის გარდა მოიცავდა პრაქტიკულ სამუშაოებს. დღევანდელ პირობებში, როცა ასე სწრაფი ტემპებით ვითარდება მედია და ტექნოლოგიები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სულ საქმის კურსში ვიყოთ სიახლეების, რომლებიც საერთაშორისო ასპარეზზე ხდება და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, აი ეს სემინარები, ვორკშოპები და ტრენინგები, რომლებსაც მედია აკადემია სთავაზობს ჟურნალისტებს. საბედნიერო, ჩვენი პროფესია არის ის პროფესია, რომელიც მუდმივად ვითარდება. ახლაც არის ერთ-ერთი გარდამავალი ეტაპი საქართველოს ფეხს უწყობს ამას და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ ჩამორჩეთ ამას და მუდმივად გქონდეს იმის მოთხოვნილება, რომ ვისწავლოთ, რაც შეიძლება მეტი იმისთვის, რომ თუ გვინდა, რომ არ ჩამორჩეთ და განვითარდეთ. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა.